შემსუბუქებული რეგულაციების ფარგლებში თითქმის ერთი კვირა ფიტნეს დარბაზებმა მუშაობა განაახლეს. დაწესებულებებმა მომხმარებლების მისაღებად გარკვეული რეკომენდაციები უნდა დაიცვან. ჩვენ ერთ-ერთი სპორტ დარბაზის წარმომადგენელს ვესაუბრეთ. თორნიკე გელაშვილის თქმით, მომხმარებლები დარბაზს თანდათან უბრუნდებიან. მუშაობის ძველი ტემპის აღსადგენად კი გარკვეული პერიოდია საჭირო. მოლოდინზე უფრო მეტი ადამიანების რაოდენობა შეინიშნება. როგორც ჩანს, მონატრებული ჰქონდათ ადამიანებს ვარჯიში და ეხლა რომ მიეცათ შესაძლებლობა განაახლეთ, მაგრამ კომენდანტის საათი 9:00-დან ამ ძალიან ხელ შემშველია ჩვენ ძირითადი მომხმარებლების ნაწილი, ანუ უმრავლესობა მათი სამუშაო საათები, აი გარეთ რომ სამუშაო საათებს ვლობ, ასე რა ვთქვათ, 6-7 საათის შემდეგ მოდიან და შესაბამისად ეს რეზულტი დისკომფორტს გვქმნის. რაც შეეხება დანაკარგს და მაგაზე საუბარიც, უბრალოდ რაღაც უკვე ზედმეტი არის და რაღაც აღნიშნასაც არ საჭიროებს ის, რომ ამდენი ხანი დაკეტილი ვიყავით და ადამიანები უხელფასოდ იყვნენ დარჩენილები, ორი აზე არსებობს ძალიან რთული თემა, ტკინვეული არის. დარბაზში ტემპერატურას იზომავენ და უზომავთ შეიძლება ესეც ითქვას და პლუს ამას ხელებს იმუშავებენ სადეზინფექციო ხსნარით და ეს სადეზინფექციო ხსნარები დარბაზის მთელ პერიმეტრზე ყოფს განლაგებული. პირბადე აუცილებელია დარბაზში ქონდეთ მოვარჩიშებს, მაგრამ გარკვეულ ზონებში შეუძლიათ მის გარეშეც ვარჩიშებს.